რატო ირაკლი, რატომ აღარ აქვეყნებს თავრობის განკარგული მთავრობის ვებგვერდზე? რას აკეთებ? კითხვა მაქვს და არ დაუსრულებია, ხო? არა, არ დამისვამს მე კითხვა. თავრობის განკარგულებს რატო აღარ აქვეყნებს ბატონო ირაკლი? ვიგამგიზდოთ, დიდი მაგობრობა. არ გამომითხოვეთ და არც ერთი უცხო, არც ერთი პასუხი არ მოგსულია. ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერად დანიშნვიდან რამდენიმე თვეში მთავრობამ განკარგულებების საკუთარ ვებგვერდზე გამოქვეყნება შეწყვიტა და უკვე ერთ წელზე მეტია მათი გადაწყვეტილებების საზოგადოებისთვის დაფარულია. მთავრობის განკარგულებები უმნიშვნელოვანესი დოკუმენტია, რომელშიც ჩანს თუ როგორ განკარგავს ხელისუფლება სახელმწიფო ქონებას, ვის და რა პირობით აძლევს მიწებს, ვის პატიობს საინვესტიციო ვალდებულებების შეუსრულებლობას და სხვა. Სწორედ განკარგულებებიდან გავიგეთ ისეთი ინფორმაციები, როგორიცაა ქართული ოცნების შემწირველებისა და პარტიასთან დაახლოებული ბიზნესმენებისთვის სახელმწიფო ქონებების უსასყიდლოდ გადაცემისა და შემდეგ საინვესტიციო ვალდებულებების პატიების შესახებ. როდესაც თქვენი ძმა გამოჩნდება, ზუსტად მაშინ აფინანსებს საპარტნიორო ფონდი აწარმოებს საქართველოში, მაშინ პატიობს მთავრობა პირგა სამტეხოს კომპანიას. რა არსიცი, აი შეურაცხყოფას მაყენებთ. Სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მე მაყენებთ შეურაცხყოფას, იმიტომ რომ მე ჩემ ძმას მსხელა საქმე გაუკეთე, დავაფინანსე სახელმწიფო. იური ნოზაძე არ არის ის კაცი. იური ნოზაძე გაიკითხეთ ვინ არის. ასევე მამუკა ბახტაძის 2019 წლის განკარგულებიდან გახდა ცნობილი, რომ ბიძინა ივანიშვილის ძმისშვილთან, ემზარ ივანიშვილთან დაკავშირებულ პირს ლისისტვის პრესტიჟულობაში მიწა გადასცეს. პატა პაპაოძეს თქვენ დაეხმარეთ 68 დოლარიანი მიწის 18 ლარად მიღებაში საწინააღმდეგოდ. ვინ არის პატა პაპაოძე? ასე შეგა. შემდეგ აღმოჩნდა ეს მიწა თქვენი ოჯახის და თქვენი ბიზნეს პარტნიორების ხელში. ვინ ჩემი ოჯახი? კონდიშნო ცოლის სახელზე არის ლისის ტბაზე მიწა 1000 კვადრატი. შენ ძლები ვიყიდე, მე გენოშკევია. და პატა პაპაოძემ ეს მიწა მიიღო. არ ვიცი გენოშკევია, მადლობა. იორ ტაუერში ხომ ეყავით თქვენ მეტყილე. მთავრობის განკარგულებიდან გაიყვა, რომ ოთარ ფარცხალაძესთან დაკავშირებულ კომპანიას სახელმწიფო 6000 კვადრატულ მეტრზე მეტი მიწა 200000 ლარად მიიღდა, რომელიც ერთ წელიწადში 1200000 ლარად ნაწილობრივ სახელმწიფოს კუთვნილ კომპანიაზე გადაყიდა. პროექტი არ მონაწილეობს. მონაწილეობდა საწყის ეტაპზე Royal Development-ი. ჩვენ როდესაც დავიწყეთ მის განვითარება, ის უკვე აღარ მონაწილეობს. კი, თქვენ აი მე მაქვს თქვენი ხელმოწერი დოკუმენტი. განკარგულებების გამოქვეყნების შეწყვეტის შემდეგ სტუდია მონიტორმა რამდენჯერმე გამოითხოვა საჯარო ინფორმაცია, თუმცა დღემდე არც ერთი განკარგულება არ მიგვიღია. კანონით უწყება ვალდებულია საჯარო ინფორმაცია დაუყოვნებლივ, განსაკუთრებულ შემთხვევებში კი 10 სამუშაო დღის ვადაში გასცეს. სტუდია მონიტორმა სასამართლოსაც მიმართა, თუმცა პროცესი დროში იწელება.